მოგესალმებით. დღეს ჩვენს გავდივართ ტრადიციულად ეთერში. ჩემი რუბრიკით საზოგადოება და სამართალი. ეს არის PKTV-ის გადაცემა. დღეს მეგობრებო შემოგთავაზებთ ძალიან საინტერესო თემას. სოციალური ქსელებისთვის ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. თემა იქნება დღევანდელი გადაცემის მედია ტერორი, ტერორის განხორციელების მექანიზმები, ბოტები, ტროლები, fake news-ები და ასე შემდეგ. დღეს ძალიან საინტერესო სტუმარი მეყოლება. სტუმარი, რომელსაც თქვენ მიჩვეული არ ხართ, ასე ვთქვათ, სტუმრის რანგში, არამედ მიჩვეული ხართ როგორც ტელეკომპანია PKTV-ის ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი, მისი წამყვანი, მისი დამაარსებელი და ასე შემდეგ. ჟურნალისტი დიდი, ასე ვთქვათ, გამოცდილებით, ჟურნალისტური გამოძიების დარგში და ალბათ ხვდებით, რომ ჩემი სტუმარი იქნება ჟურნალისტი გამოძიებელი, საინფორმაციო წამყვანი 90-იან წლებში, ასევე ბევრი საავტორო რუბრიკის ავტორი, პრეს პრემიერის დამაარსებელი, გამოდიოდა ესეთი ჟურნალი გახსოვთ, საკმაოდ საინტერესო ჟურნალი, რომელმაც 2002-დან 2005 წელში პრესაში მოახდინა, ითქვა ფაქტიურად ის ხო პიონერი ეს ჟურნალი ჟურნალისტური გამოძიების დარგში. ასეთი ჟურნალი არ გამოსულა არც მას მერე და არც მანამდეის აი იმ წლებშიც 90-იან წლებშიც ეს იყო სიტყვა ჟურნალისტიკაში, რომელიც ითქვა იმ ჩვენი სტუმრის მიერ, რომელიც დღეს იქნება თქვენი სტუმარი საზოგადოება და სამართალში და ჩემი სტუმარი იქნება, ალბათ მიხვდით, ტელეკომპანია PKTV-ის მთავარი რედაქტორი, AIP ჟურნალისტები და იურისტები დემოკრატიისა და ადამიანის უფლებებისათვის პრეზიდენტი, აი ამ AIP-ის ჟურნალისტური გამოძიების სამსახურის ხელმძღვანელი, 30-წლიანი გამოცდილებით, პრეს პრემიერის ჟურნალის ყოფილი მთავარი რედაქტორი და წეღან ვახსენე საინფორმაციო წამყვანი 90-იან წლებში ქალბატონი ქეთევან სესიაშვილი. ქალბატონი ქეთი, ვიწყებთ, მე მეგონა რომ ეს იყო ანონსი. არა, დავიწყოთ, იმიტომ კი ბატონო. აღარ დაუტოვოთ ჩვენს ტელემაყურებელს ცდის საშუალება, მე თან ვაზიარებდი, იცი? ძალიან კარგი. ქეთი, მოდი ჩვენ მოვეშათ ამ ფამილიარულობას და ისე პირდაპირ, იმიტომ დიდი ხნის მეგობრები ვართ ერთმანეთის და დღეს ასე ვთქვათ, ასეთი უჩვეულო გადაცემაა და მე ვღელა სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ჩემს ზის ჟურნალისტი და ეხლა მე ვარ ჟურნალისტის როლში ამჟამად და ძალიან რთული იქნება ჩემთვის. ჩემი სკოლა ხო გაიარე? კი ბატონო, მაგრამ ძალიან რთული იქნება ჩემთვის დღევანდელი ჩვენი ეთერი, მინდა გითხრათ, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ამას თავს გავართმევთ, მიუხედავად იმისა, თუ რა პრობლემები შეიძლება წარმოიშვას, ალბათ ჩემ ხმაშიც მიხვდი უკვე, რომ ისეთი ის არა მაქვს განწყობა. არა, ცოტა ხანში რიხით მერე დაიწყეთ, 5 წუთი გინდა. გელავ მე თვითონაც, იმიტომ რომ ბუნებრივია, ფაქტიურად ეს ჩემსაც გამოჩნდა, მე არ გახლავარ ჟურნალისტი, მინდა უთხრა ჩვენს ტელემაყურებელს სოციალური ქსელებისათვის ამჟამად და ტელეკომპანია PKTV-ის მაყურებლისათვის, რომელიც ეს გადაცემა გავა სულ ცოტა ხანში ტელეკომპანია PKTV-ის ეთერში. ამჟამად ჩვენ მაუწყებლობთ სოციალური ქსელებისათვის პირდაპირ ეთერში. და იმედი მაქვს, რომ შემოგვიერთებიან ჩვენი ტელემაყურებლები, ისინი დასვამენ შეკითხვებს და მე მინდა ვთხოვო ჩვენს ტელემაყურებელს, რომ პირდაპირ ეთერში ნუ დარეკავენ, მოგწერონ თავიანთი კომენტარები და მოგწერონ თავიანთი, ასე ვთქვათ, კითხვები. მაშინ ნუ გამოაცხადებ ტელეფონზე, მონიტორზე იქნება, როდესაც ხო ტელევიზიაში, ტელეეთერში გავა. კარგით, გადავიდეთ ჩვენს მთავარ თემაზე დღეს. ქეთი, ძალიან რთული ვითარებაა დღეს ქვეყანაში. რთული ვითარება საერთოდ შეიქმნა აი ამ ბოლო 30 წლის განმავლობაში და პრესას, როგორც და საერთოდ ჟურნალისტიკას, როგორც ასეც ხო აქვს უდიდესი პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე და სწორედ ეს გახდა საბაბი და საფუძველი იმისათვის, რომ დღეს მე მომეწვიე ჩემ გადაცემაში საზოგადოება და სამართალში სტუმრად და მინდა რომ აი ამ თემებზე ისაუბრო როგორც პროფესიონალმა ჟურნალისტმა, გამომძიებელმა, როგორც მედია მფლობელმა,
როგორც ბეჭდითი მედიის წარმომადგენლებმა, რომელსაც საკმაოდ დიდხანს იმოღვაწევთ აი ამ დარგში, რასაც ქვია ბეჭდითი მედია და ამჟამად ტელევიზიაშიც უკვე დიდი, ასე ვთქვათ, გამოცდილება დაგიგროვდათ, იმიტომ რომ ხართ მთავარი რედაქტორი ტელეკომპანია PK-TV-ს, პრესკავკასია TV-ს. ჩემო კეთი, აი დღევანდელი თემატიკა ეს არის მედია ტერორი, ტერორის განხორციელების მექანიზმები, ბოტები, ტროლები და ფეიქ ნიუსები. მე ვიცი, აი ამ შენი ჟურნალისტური მოღვაწეობის მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ბევრი პრობლემის გადალახვა მოგიწია შენ როგორც ჟურნალისტს და შენს გუნდს ჟურნალისტური ჟურნალისტ გამომძებლების იმ გუნდს, რომელიც შენთან ერთად მოღვაწეობდა მთელი ამ წლების განმავლობაში, რომლებიც შენი მეგობრები არიან. მე ვიცი ბევრი ჟურნალისტი, რომელიც ფაქტიურად შენს ფრთებ ქვეშ გაიზარდა, შენი ჟურნალისტები იყვნენ, ხო? ჟურნალისტური გამოძიების კუთხით. მე ვიცი და მაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თქვენ ბრძანდებით თქვენობით არ გვინდა, ხო რა? ასე ვთქვათ, ნოდარ ტაბიძის სკოლის წარმომადგენელი და კლასიკური ჟურნალისტი, როგორც ასე შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ დამთავრებული გაქვს ჟურნალისტიკის ფაკულტეტი სახელმწიფო უნივერსიტეტის და ასე შემდეგ. დღეს ბევრი მოღვაწეობს ჟურნალისტიკაში ისე და მათ შორის ერთ-ერთი შეიძლება მეც ვარ, რომელსაც შეგიძლიათ ჩემი სკოლა გაქვს გავლილი. შენი სკოლა მაქვს გავლილი, მაგრამ არ უწოდებ განსხვავებით იმ ადამიანებისაგან, ვისაც დღეს ჩვენ ტელეეთერებში და ასე ვთქვათ ბეჭდით მედიაში ვხედავთ, ხო? კი ბატონო. თუმცა ჩემი პროფესიაც ბევრით არ განსხვავდება, მინდა გითხრათ ჟურნალისტიკისაგან, იმიტომ რომ ჩვენს ინფორმაციის მეც ჩემი ასე ვთქვათ წარსულიდან გამომდინარე ინფორმაცია წარმოადგენს ჩვენს მთავარ პროდუქტს. ამ ხრივ ჟურნალისტები და ის ადამიანები, ვინც წარმოადგენენ სპეციალურ სამსახურებს, ზუსტად აი ამ კუთხით შეიძლება კვეთავდნენ მათი საქმიანობა ერთმანეთს და უბრალოდ რეალიზაციის ფორმებშია განსხვავებები. ალბათ ჩემზე კარგად შეიძლება თქვენც იცოდეთ ამის შესახებ და მე მინდა ჩემო კეთი დავიწყოთ საუბარი აი თქვენი მოღვაწეობიდან, იმ პერიოდიდან, როდესაც ჟურნალისტიკაში ფეხი შეადგით და რამ გადაგაწყვეტინა ჩემო კეთი, რომ გამხდარიყავი ჟურნალისტი და საბოლოო ჯამში აი ამ 30 წლის გამოცდილების შემდეგ რა შეგიძლია დღეს თქვა აი ამ შენი პროფესიის ირგვლივ, იმის ირგვლივ თუ რა არის დღეს ქვეყანაში, რა დონეზეა ჟურნალისტი მეოთხე ხელისუფლება და ვის ემსახურება დღეს ჟურნალისტიკა. მოდი აქედან დავიწყო. და დიდი მადლობა დღეობით რომ დათანხმდი და გახდი ჩემი რუბრიკის სტუმარი. ესე იგი, კითხვა იმდენია, რომ ეხლა მე კარგად გისმენდი. ერთი დიდი მადლობა ასეთი წარდგინებისთვის. ეს მართლა ძალიან მიხარდა პატარა ბავშვი კინაღამიტირე პირდაპირ ეთერში. ეს ერთი, მეორეც იმდენი კითხვა იყო და პირველი კითხვა და ბოლო კითხვა უკვე გადაცემის დასაწყისს ნიშნავდა და დასრულებას მე მგონი მარტო მე უნდა ვაპარაკო. არა, საკმაოდ პროფესიონალი ხარ ჩემო კონსტანტინე და შენ თუ არა ხარ პროფესიონალი, აბა ვინ? კი, ჟურნალისტიკაში მართლა მიხარია რომ შენ და ზაქარიამ ქეთსესიაშვილის სკოლა გაიარეთ. სატელევიზიო სკოლა, ეს ძალიან მიხარია. შენ საკმაოდ დიდი ნოდარ ტაბიძის სკოლას საკმაოდ პროფესიონალი ხარ იმ საქმეს, რომელსაც წარმოადგენდი და მე ვფიქრობ, რომ ამათ რო ჭკუა კონდეს და საერთოდ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებებს ჭკუა რომ კონდეს, ჩვენ ხელიდან არ უნდა გაგიშვან. და ზაქარია თავის საქმეში არის პროფესიონალი, ერთი იურისტი ხარ და მეორე ექიმია. მაგრამ ის რასაც ჟურნალისტიკა ქვია და ეხლა სატელევიზიო სფერო, შეიძლება სატელევიზიო სფეროში ისე ვერ ხართ მაგრები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჟურნალისტიკაში უკვე საკმაოდ მაგრები ხართ რა და მე ვითვლი რომ ჟურნალისტიკამ თქვენი სახით თავის დროზე სერიოზული კადრი დაკარგა. მაგრამ ახლა ჯობს გვიან ვიდრე არასოდესო და 엘ექტრონულ მედიას შემოუერთდით. ახლა
მე მაყურებელს მივესალმები პირველ რიგში, ხო, ჩემს საყვარელ მაყურებელს, რომელსაც მუდმივად ვესალმები გადაცემებში, მაგრამ ახლა როგორც სტუმრის რანგში მინდა მივესალმო ჩვენს ერთგულ მაყურებელს და მოვეფერო მათ და მადლობელი ვიქნები თუ კი იქამდე სანამ გაგრძელდება ჩვენი გადაცემა, ისინი არ დატოვებენ, არ გამორთავენ და იქნებიან ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო თემაზე გვექნება, პრობლემატურ თემაზე საუბრები, რაც შეეხება, როგორც თქვი, მედია ტერორს, რაც შეეხება ბოტებს, ტროლებს, ჩექმებს და ასე შემდეგ. ძალიან მიყვარს ბოტებიო და იქვე ჩექმებს ვამბობ ხოლმე. ისიც არ ვიცი ეს ბოტები და რაღაცები ეს რა აუცილებელი ხო შეიძლება ითქვას დეზინფორმაცია, ხო? დეზინფორმაცია და ვთქვათ რომ ცილისწამებლური განცხადებები და არასწორი ინფორმაციები, ხო, გადის უკვე ხშირად პრესის საშუალებით. ალბათ იმიტომ, რომ ჟურნალისტს არც ერთ შემთხვევაში არ ენდომება ნამდვილ ჟურნალისტს, პროფესიონალ ჟურნალისტს დეზინფორმაციის გაშვება ნებისმიერი მედია საშუალებიდან თუ მას არ ამყოფებენ ზეწოლის ქვეშ. იმიტომ ამყოფებენ ზეწოლის ქვეშ კიდევ რომ დღეს მოიტანა იმ სიტუაცია მით უმეტეს დღევანდელ ჩვენ საქართველოში მე ჩემს ქვეყანაზე მაქვს საუბარი ნაკლებად მაღელვებს მსოფლიო ამბები გულწრფელად გეტყვით თუმცა მსოფლიოს ვერ ავწდებით ახლა საერთაშორისო ჟურნალისტიკაც არის რა თქმა უნდა ხო ვიწრო ჟურნალისტიკიდან არის საერთაშორისო ჟურნალისტიკაც და ვერ ავწდებით მაგას, მაგრამ ჯერ შენ თუ შენი ქვეყნის ჟურნალისტიკიდან არ გამოხვედი, საერთაშორისო მასშტაბებს ვერ წაეთამაშები რა. ამიტომ თუ ჟურნალისტი იმ პოლიტიზებულ სამყაროში დავერბოვკდება, ასე რომ ვთქვათ, ანუ ვიღაცის მახის ქვეშ გაებმება, ის აუცილებლად დეზინფორმატორი გახდება და იმას უკვე ჟურნალისტი აღარ ქვია. ჟურნალისტებს გვაქვს პრინციპი, რომ ჩვენ უნდა ავსახავდეთ რეალურ ამბებს, ფაქტებს, მოვლენებს, რეალურად, ობიექტურად, მართლად. ჟურნალისტიკა არის თავისუფალი სიტყვა, მაგრამ დღეს თავისუფალი სიტყვა დავიწყებულია. აი ამიტომაც მომრავლდნენ დეზინფორმატორები და მე შემოვიდნენ ჟურნალისტიკაში ის ადამიანები, რომლებიც ჟურნალისტები არ არიან, რატომღაც გადაწყვიტეს, რომ ჟურნალისტიკა ეს ძალიან მოდური საქმიანობაა, რომელიც შეიძლება ნებისმიერმა გამოიყენოს და ნებისმიერ წავიდეს ამ საქმიანობაში. აი თითქოს რაღაცა იმასაც არიან, აი რაღაცის მახერები, აი ესე გერმანულ სიტყვასაც თუ მოვიშველიებთ, ხო? ხო არის მაგალითად აბორტმახერი სიტყვაზე, ხო? ის ექიმისაგან და გინეკოლოგისაგან და ასე შემდეგ ძალიან შორს დგას. ის მახერია, ის მხოლოდ მკეთებელია და ჟურნალისტიკაშიც აი ასეთი აბორტმახერები მოვიდნენ რა. ანუ მოვიდნენ საიდანღაც და გადაწყვიტეს, რომ ისინი ჟურნალისტები არიან, არა ბატონო, ჟურნალისტიკა საკმაოდ დიდი სკოლა აქვს და ჟურნალისტიკის სკოლა რომ დავასრულე, მე რომ ჩავაბარე და მე დავასრულე, მე მადლობელი ვარ იმ წლების და ჩემი უნივერსიტეტის და ყველა იმ პედაგოგის, ჩემი ლექტორის, რომელმაც მე ჟურნალისტიკა მასწავლა. მე პირველ კითხვას ვიტყვი პასუხს გავცემ, რომ რატომ მოვინდომე ჟურნალისტიკა. ეხლა მაშინ სულ არ ვიცოდი, რომ დეზინფორმაცია იქნებოდა თუ რა იქნებოდა, მე პატარა გოგო ვიყავი, მეხუთე კლასიდან გავიზარდე. ასე რომ თქვა ჟურნალისტიკის სფეროში. მე არ ვიცოდი, რომ ჟურნალისტიკის სფეროში ვიზრდებოდი და ამ გზას გავივლიდი. მე უბრალოდ ლექსებს ვწერდი, რაღაც ნუ ეხა დედაჩემის მხრიდან ყოველი მეორე დედაჩემის ძმები გინდა აიღე და ნათესავები, ბიძაშვილიშვილები და რა ვიცი თავისი ძმისშვილდიშვილები და ასე შემდეგ, ხო? ყველანი უმეტესობა ხა შეიძლება არ ამბობდნენ, რომ მე პოეტი ვარ, მაგრამ ისინი მართლა წერდნენ ლექსებს და ერთ-ერთი მე ვიყავი კიდევ მათი წარმომადგენელი და ალბათ გენეტიკა მას ბევრი რამე კი, რა თქმა უნდა. იგივე გაბრიელ ჯაბსტანოვი და ჯარჯი ფხოველის მადლობა და აუცილებლად ახსენებაზეც მე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენო, რომ სულ ცოტა ხანში 40 სრულდება და 5 ივლისს კი ჯარჯი ფხოველის ძალიან ძიმე დღე არის და მე იმედი მაქვს, რომ უფალი დაამკვიდრეს მას იქ, სადაც მართალი განისვენებენ
და ვილოცოთ ყველა მისი სულისთვის, იმიტომ რომ მან ძალიან დიდი მემკვიდრეობა დატოვა არა მარტო მის სანათესაოს თქვენი სახიდან მე მადლიერი ვარ იმისი რომ გავიცანი მისი ოჯახის წევრების თქვენი ბიძაშვილი რა მინდა იცი გთხოვობოდი გაგაწყვეტინე კი მაგრამ ისე ტემპით დავიწყე მაგრამ არ დამასრულებინე როგორ დავიწყე ჟურნალისტიკა რაზეც შენ ამახვილებდი ახლა ყურადღებას ეს იყო ყველაფერი გამოწვეული იქიდან რომ პრაქტიკულად ჟურნალისტად შენ ხაზი გაუსვი რომ ჟურნალისტი უნდა იყოს ობიექტური ხო და ასახავდეს ობიექტურად იმ ფაქტებს და გარემოებებს რასთანაც მას შეხება უწევს ხო დღევანდელი გადასახედიდან კეთი ძალიან მძიმე დასანახია ეს ყველაფერი იმიტომ რომ მე არ მეგონა აი ჩემი პროფესიიდან გამომდინარე რომ შეხება მომიწევდა ოდესმე ამ თემატიკა კი მქონდა შეხება გარკვეულწილად მაგრამ არ ანალიტიკური სამსახურიც იყავი ხო და არ ჩახედული აი ამ ყოველდღიურ რუტინაში რომელიც არის მახასიათებელი ჟურნალისტებისათვის და მე ვიცი ეს რა ფასდაუდებელი და მძიმე შრომაა იმიტომ რომ თვითონ ვიგრძენი ეს განუსაზღვრელად იმისა რომ არა გაქვს ნორმირებული სამუშაო საათები არა გაქვს ნორმირებული ეს ობიექტივიზმი კიდე არის ძალიან დასაფასებელი ჟურნალისტებში რა და მე რამ გადამაწყვეტინა რომ თქვენთან დავრჩენილიყავი და თქვენთან ხო ჩვენთან ხო ჩემთან და ზაქარიასთან ხო შენთან და ზაქარიასთან ზუსტად მე დავინახე ეს ობიექტივიზმი და არ გაგვიგოს ახლა ჩვენმა ტელემაყურებელმა რომ აქ ამ ტელეკომპანია PKTV-ს ვაკებ არამედ ამაზე მეტყველებს ის გადაცემები და ის გადაცემათა ციკლი და რუბრიკები და მე მინდა ჩვენს ტელემაყურებელს უთხრა რომ შენ ხარ არაერთი რუბრიკის ავტორი ჩემო კეთი ჟურნალისტურ გამოძიებაში მათ შორის მე ჩამოუთვლი და ჩვენს ტელემაყურებელს ისინი უყურებენ ალბათ ჩვენ სხვადასხვა რუბრიკას და აქედან ეს იყო ფსიქოტრონული სამყარო სრულიად გულწრფელად გვისმენთ ხელისუფლება ფეხზე ადეკით სასამართლო მოდი საქართველოში ნიურნბერგის პროცესი იწყება ქართული პოლიტიკური მაფიის ანატომია რეალური არის ქართული კი ბატონო მაგრამ ჩვენ ხო ერთი გუნდი ვართ არა და აქედან გამომდინარე ფაქტიურად სხვათა შორის ეს რუბრიკაც რომ შეიქმნა ამაში შენი დიდი დამსახურებაც არის იმიტომ რომ ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია და მთელი ის ნამოღვაწარი რაც შენ მთელი ჟურნალისტური გამოძიების განმავლობაში შექმენი დიდი არქივი ძალიან იმას დაემატა ჩემი არქივის და დაემატა ზაქარიას არქივის და პრაქტიკულად ჩვენ დღესდღეობით გვაქვს განუსაზღვრელი საინფორმაციო ბაზა და ეს საინფორმაციო ბაზა ჩვენ გვაძლევს იმის საშუალებას რა თქმა უნდა შენი ხელმძღვანელობით რომ აი ეს მიმართულება რასაც ჟურნალისტური გამოძიება იყოს ხო დღესდღეობით იდგეს იმ დონეზე რა დონეზეც დღესდღეობით არის ტელეკომპანია PKTV-ში კეთი ისევ ობიექტურობას დაუბრუნდეთ და ისევ დაუბრუნდეთ იმ თემატიკას რაც დღეს გვაქვს ჩვენი გადასახედიდან რასაც ჩვენ ახლა უყურებთ ხო ტელეკომპანიების ეთერებში აქ იგრძნობა გარკვეული პოლიტიკური კონიუნქტურა, ხო? ყველა მედია საშუალებები მიბმულია, ასე ვთქვათ, გარკვეულ მერკანტილურ თუ პოლიტიკურ ინტერესებს, სხვადასხვა პოლიტიკურ ძალებს და ასე შემდეგ. აი, მაინტერესებს შენი გადასახედიდან, რა ზიანი მოაქვს ამას ჟურნალისტიკისთვის პირველ რიგში და შემდგომ საერთოდ ჩვენ საზოგადოებისათვის. ვიწრო მერკანტილურ მომენტებს ხო ასე მე არაობიექტივის პოლიტიკურ კონიუნქტურას რომელშიც მოქცეული არიან ჟურნალისტები და დაკვეთას ასრულებენ ხო მესმე შეგისრულებია დაკვეთა არა მე საკმაოდ დაუმორჩილებელი ჟურნალისტის სახელი მქვია მე მაგიტო ვთხოვე ზაქარიას რომელიც მეუბნებოდა კი ბატონო მე მაგიტო ვთხოვე რომ ზაქარიამ თხოვდა რომ ეს პირდაპირ ეთერი არ ყოფილიყო, იმიტომ რომ ასე ვთქვათ არ მენდობოდა რაში, რომ აქ იქნება ალბათ ისეთი საუბრები და გულწრფელად გითხრა, ვიცი რომ შენც დაფრთხი და ზაქარიაც, რომ მე რაღაც ისეთი არ ვთქვა. მე ვიქნები გაწონასწორებული და ვეცდები რომ ვთქვა დელიკატურად სათქმელი და მე შემოვინახო იმისათვის, როცა დადგება დრო და მე ეს უკვე პირდაპირ როგორც საბუთი ისე დავდო. ეს ამბები. თუ რა ამბები არის, მე მაგას გაიგებს მაყურებელი. და პირდაპირ ეთერი იმიტომ მოვითხოვე მე პირადად და იმიტომ მინდოდა, რომ მაყურებელმა
იცოდეს რომ მე რასაც ვიტყვი ეს არ იქნება მონტაჟი ეს იქნება გულწრფელი საუბარი და ვინც იცნობს ქეთსესიაში როგორც ჟურნალისტს თუ თქვათ რაც არ უნდა არ ვუყვარდე ვინმეს ხო არის არა ადამიანები რომლებიც ვერ მიტანენ ან რაღაცის გამო რა ვიცი მე 1000 რაღაცა არის ხო ისინი მაინც ვერ იტყვიან იმას რომ მე დარწმუნებული ვარ ვერ იტყვიან იმას რომ ქეთსესიაშვილი ცრუობს იმიტომ რომ მე არასოდეს არ ვიტყვები და არ ვიტყვები ჩემს მაყურებელთან არ ვიტყვები ჩემს მკითხველთან ჩემს მსმენელთან არ ვიტყუები. Იმიტომ რომ მართლა გულწრფელად ვაკეთებ იმ საქმეს, რასაც ვემსახურები და მეორეც ის პრინციპი რომ ჟურნალისტი უნდა იყოს ობიექტური, თავისუფალი სიტყვის მთქმელი და უნდა იყოს რეალურად ამსახველი იმ მოვლენებისა, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს, ну მოვლენები რომელიც მიმდინარეობს ხო ქვეყანაში იქნება თუ უბრალოდ რა ვიცი მე ვიწრო წრეში სადმე ის მან გულწრფელობა უნდა გამოიჩინოს და მან ინფორმაცია უნდა გადასცეს რაც არ უნდა მძიმე ინფორმაცია იყოს ის უნდა გადასცეს ადამიანებისათვის გასაგებენაზე და პოზიტიურად რაც არ უნდა მძიმე იყოს. ეხლა როგორ შეიძლება თქვა სიტყვაზე მოძალადი ადამიანზე მქონდეს საუბარი რაღაცა ძალადობის ფაქტზე, რაღაცა მკვლელობაზე, რაღაცა საშინელებაზე, ტერორიზმზე და რაღაცა ასეთი და მე ამ დროს გიჟივით ვიღიმებოდე, ხო? ეს სიგიჟეა, ეს არაგულწრფელობა, ესე იგი მე არ ვიცი ის თემა, ვერ უგრძნობ იმ თემას და ამიტომაც მე იმას სიცილით წავიყვან. არა ბატონო, არც დამწუხრებული სახით არ წავიყვან. მე უბრალოდ ადამიანურ ენაზე გადავცემ იმ ფაქტს, მაგრამ არ ვიმოქმედებ საშინელი, დაძაბული ხმით, ყვირილით, საშინელი, თქვათ, აი რეაქციით, თუნდაც მაკიაჟით, აგრესიული მაკიაჟით, რომელიც ადამიანს შეაშფოთებს და თავიდანვე განაწყობს, რომ მორჩა, მე აღარაფერი არ მეშველება, ანუ ქვეყანას არაფერი არ ეშველება. ჟურნალისტი ვალდებულია, რომ მძიმე ინფორმაცია, თუ კი არის ის მძიმე ინფორმაცია, გადასცეს ეს ინფორმაცია რეალურად, მაგრამ ადამიანებზე, მსმენელებზე, მაყურებელზე, მკითხველზე იმოქმედოს დადებითად, რომ ადამიანს არ მოუკლას ნუგეში, არ მოუკლას იმედი, არ მოუკლას სიცოცხლის წყურვილი, არ მოუკლას ბრძოლის უნარიანობა. ადამიანმა უნდა იცოდეს იქ მაყურებელს ვიძახს საზოგადოების მე ვისედაც მუშაობ, ხო? ანუ ინფორმაციას ვისაც ვაწვდი, ანუ აუდიტორიას, ხო? მან უნდა იცოდეს ამ აუდიტორიის წარმომადგენელმა, რომ მე მოხდა ეს ძალიან ცუდია, მაგრამ ამით არაფერი არ რაღაცა არ ჩამოშლილა. ესე იგი ხვალ შეიძლება განვაგრძოთ ეს ბრძოლა, იმიტომ რომ სანამ ცოცხალი ხარ, ხვალე არასოდეს მოკვდება. ესე იგი მას იმედი უნდა დაუტოვო, ისე უნდა წაიყვანო ინფორმაცია, რომ ადამიანს ბრძოლის უნარიანობა დაუტოვო, განცდა იმისა, რომ ხვალე ისევ გათენდება. ხვალ ისევ გათენდება. ამიტომ გულწრფელად როცა ემსახურები, როცა გიყვარს შენი საქმე, მე ხაჭაპურეს როდის გამოსდის კარგი ხაჭაპური. აი ეს ხო შტოეულები შემოქმედია, ხო? აი ამ წუთას მე ვთქვათ ჟურნალისტი და ის მე ხაჭაპურე. მე მაგალითად ისა თუ ხაჭაპურის მცხოვრებელმა არ ჩადო შიგნით კარგად ყველი, ბლომად, არ მოზილა ცომი, არ მასქნა და თუ მან სიბინძურეში აკეთა რაღაცა ყველის ნაცვლად ხახვები ჩააწყო სიტყვაზე და ასე შემდეგ, ხო ის გამოვა რაღაცა საშინელება და იმისკენ აღარ წავა ადამიანი, ხო? ესე იგი ეს არის არ ფიქრობენ არ ფიქრობენ პროდუქტზე, ამიტომაც არის მე როდესაც ვმუშაობდი იგივე ტელევიზიაში, დამეთანხმებიან, ვისაც ჩემი საინფორმაციო გამოშვებები უნახავს, მოусმენია, ან თქვა ჩემი გადაცემები მოусმენია. კიდევ ვიმეორებ, შეიძლება ბევრი რაღაცნაირად აგრესიულადაც მოდის ხოლმე ჩემს მიმართ არის რაღაცა მომენტები, რომ კომენტარების სახით გამოხატავენ, ოღონდ რატომღაც მე მებრძვიან და არა იმას, ვინც ამ ინფორმაციას გასცემს, ანუ ჩემს რესპონდენტს რა არა უშავს, მე იქ მშვიდად ხვდები ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ვიცი რომ აი ახლა მე ალბათ ტროლებსა და ბოტებს შევეხებით და აი ამ ზეწოლებს თუნდაც იგივე
საზოგადოების შეგნებული ნაწილის მხრიდან, აი შეგნებულად ვინც მოქმედებს ამაზე და ამაზედაც ვილაპარაკებ და ამიტომ ასეთ ადამიანებს მე მშვიდად ხვდები, თუ პასუხი არის გასაცემი, თუ ჩავთვალე ღირსად რომ პასუხი გავცე, მე მას დელიკატურად ვაკეთებ, რომ აქაც კი ვინდობ ადამიანს, რომ მას გული არ ვატკინო. პასუხს გავცემ, მაგრამ შეურაცხყოფას არ მივაყენებ. აი ეს არის იცით ჟურნალისტია, ეს არის ჟურნალისტური ეთიკა და მე ძალიან მინდა რომ ჩვენ ვიცავდეთ ჟურნალისტურ ეთიკას. ანუ ჩვენი საქმე გვიყვარდეს. ჩვენ გავიარეთ, მე როცა ჟურნალისტიკაზე ვსწავლობდი, 6 წელი იყო სწავლება. ჩვენ როცა ვაბარებდი ჟურნალისტიკაზე, იყო შემოქმედებითი ტურები. ანუ ჩვენ გავდიოდით ტურებს და იმის შემდეგ იწყებოდა გამოცდები. ჩვენ ეს ყველაფერი გავიარეთ. რატომ ხდებოდა ასე? იმიტომ რომ თუ მონაცემი გაქვს, ძირშივე იცნობა. კი, ალბათ მაშინაც იყო ფულით ნაყიდი ადგილები და ასე შემდეგ, მაგრამ მე პირადად ჩემი ცოდნით, სკოლის ცოდნით გავედი და მე სკოლის მერხიდან გავედი ჟურნალისტიკა, ჩავაბარე ჟურნალისტიკაში, ჟურნალისტიკაზე უკაცრავად. მაშინ, როდესაც 11 ადგილზე მისაღებზე, ხო, მისაღებ ადგილზე 3000 რაღაცა იყო, აი ეს კონკურსი იყო, ძალიან დიდი კონკურსი იყო და ჩვენ აი წარმოიდგინეთ რომ აი ამ კონკურსში მე გავედი უფლის წყალობით მე გავედი. მადლობა უფალს. გავიარე შემოქმედებითი ტურები, გავიარე გამოცდები და ჩავირიცხე. დავასრულე ისე უნივერსიტეტი რომ მე ასე რომ ვთქვათ პატრონი არ მყოლია. განა იმიტომ რომ მართლა არ მყავდა პატრონი. უნივერსიტეტში ჩემი ნათესავები ასწავლიდნენ, უნივერსიტეტი სავსე იყო ჩვენი ნათესავებით და სხვათა შორის წამყვანი არაუბრალოდ სპეციალისტებით, არამედ კათედრის გამგეები გინდა თუ ვთქვათ, ну სხვადასხვა იმაზე ხა ჟურნალისტიკაზე არა, მაგრამ სხვადასხვა ფაკულტეტზე იყო. მაგალითად ერთ-ერთ ვიტყვი დეიდა ჩემი თამარ ციგროშვილი ფინანსებზე და კრედიტებზე იყო და თუ ვინმე მაყურებელმა იცის ახლა ვისაც ფინანსები და კრედიტები აქვს დამთავრებული, ახლა თამრიკო გარდაიცვალა 2004 წელს, ახალგაზრდა და 60-საც არ იყო, გარდაიცვალა ამასაკში და დამეთანხმება თამრიკო რამ კაცრი იყო და როგორი მომთხოვნი. ჩემთვის არავის არაფერი არ გაუკეთებია იმ კუთხით, რომ მათ იცოდნენ რომ მე თუ ვსწავლობ, მე უნდა ვისწავლო. იმიტომ რომ მე ქვეყანას უნდა გამოვადგე ჩემი ცოდნით და არა ნაყიდი დიპლომით. აი ეს იყო, იცით, ამოსავალი წერტილი ჩვენი თაობის ახალგაზრდობის უმეტესობაში იყვნენ ნაყიდი დიპლომიანებიც, მაგრამ ის რაც დღეს ხდება, ასეთი სიტუაცია ნამდვილად არ იყო. ჩვენ ვინც მართლა ვსწავლობდით და მართლაც სპეციალისტებად დავუდექით ჩვენს სამშობლოს და ჩვენს ხალხს. აი ამიტომაც მით უმეტეს ჩვენ როცა გვყავდა ისეთი ძლიერი მასწავლებლები, მე ვამბობ უნივერსიტეტშიც და სკოლაშიც, მასწავლებლები გვყავდნენ, ვინც მართლა ბუნებით იყვნენ პედაგოგები და გვიამაყებოდა რომ ჩვენ ის სკოლა გავიარეთ, რომელსაც მართალი სიტყვა ეთქვა სკოლაშიც და უნივერსიტეტშიც. ნოდარ ტაბიძის სკოლა გავლილი, როგორ შეიძლება რომ არ იყო სპეციალისტი, აღარ ვამბობ როგორი სპეციალისტი, ცუდი თუ კარგი, ეს თვითონ მაყურებელმა და საზოგადოებამ შეაფასოს, მაგრამ ის რომ სპეციალისტი ხარ, ეს უკვე დადებითისკენ მიანიშნებს, ხო? უკვე დადებითს ნიშნავს. სპეციალისტი შენი საქმისა, ეს უკვე არის დადებითი მომენტი. და კიდევ ვიმეორებ, ამას უკვე მე მგონი ეპითეტი აღარ ჭირდება, განსაზღვრება აღარ ჭირდება იმისა, კარგი სპეციალისტი თუ ცუდი სპეციალისტი. ცუდი სპეციალისტი თუ ხარ, ესე იგი სპეციალისტი არა ხარ. და შენ დილეტანტი ხარ, ან ვიღაცა ხარ სპეციალურად მოსული იმისათვის, რომ საქმე გააბუჭო. მაგრამ თუ სპეციალისტი ხარ, ესე იგი კარგი სპეციალისტი ხარ, ხო? იმისათვის, რომ შენ ის საქმე გააკეთო. კარგი სპეციალისტები, კარგი ჟურნალისტები შენიშნულ ასეთებს ძალიან ბევრს დაახლოებით ჩვენი თაობის, რომლებიც არიან პროფესიონალები, ძალიან ძლიერი, მაგრამ მოქცეული არიან გარკვეული მერკანტილური ინტერესების ქვეშ და გარკვეული პოლიტიკური კონიუნქტურის ქვეშ. აი მაგითკენ მიმყავდა, კი ბატონო, კარგი ვიტყვი, გაგცემ მაგაზე პასუხს. კი ბატონო, აი როგორ არის და სხვათა შორის ძალიან ავადარი. იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც
უკვე კითხვაშივე არის პასუხი გაცემული, რომ მერკანტული აზროვნება ვისაც აქვს, ვინც რაღაცა მხოლოდ აი ამ ვიწრო რაღაცებში ლაბირინთებში მიძრება იმისათვის, რომ მან ამაში ფული მოჭრას, ანუ ფულზეა, ხო? ან რაღაცა კარიერაზე, აი რაღაც ხო კარიერაზე, კი, რომელიც პოლიტიკაში იყო, მეცადაბედი და ვერა და მე ისე უკან მოხდა, გვარებს არ დავასახელო. კი ბატონო, არ არის საჭირო. მე ვეცდები რომ გვარები არ დავასახელო, ისე ვისაუბრო, იმიტომ რომ გვარების დასახელება ამ წუთას არაფერს მაძლევს მე და არც საზოგადოებას და საზოგადოებამ თვითონ დაასახელოს გვარები თუ უნდა. აი ასეთი ვიწრო მერკანტული აზროვნების ადამიანები მე რა რომ თქვათ მართალი ხარ სპეციალისტები არიან თავისი საქმის, მაგრამ ისინი არ გამოაყენებინებენ თავს, არ გამოავლენენ აი ამ თავიან ცოდნას კარგი კუთხით და ისინი უკვე იმ თავითვე, როდესაც ადამიანს ვიწრო მერკანტული აზრები აწუხებს, ის აუცილებლად უკვე ამზადებს ტრამპლინს თავისი მომავალი კეთილდღეობისთვის, მაგრამ ეს მისი მომავალი კეთილდღეობა ძალიან მალე არის სასრიალო ადგილი, აი ჩამოსასრიალებელი. კი, ესე იგი, შენ გონია რომ ამ ტრამპლინიდან უცებ ახტები რაღაცა მაღლად, მაგრამ როგორც კი მაღლა ახტები მომენტალურად, ხო, ეგრევე ჩამოსრიალდები. და ამიტომ უკაცრავად, ამიტომ არაფრით არ შეიძლება ადამიანმა სული გაყიდოს 30 ვერცხლი იქნება თუ მილიონი ოქრო არ არის იზღირებული, იცი? არანაირად, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც სულს ყიდის აი ამ თუნდაც კიდევ მეორე მილიარდ ოქროზე, ის ადამიანი უკვე დაჩაგრულია მომენტალურად, იმიტომ რომ ის ხო მარიონეტი ხდება, მან გაყიდა თავი და განაუღირს კი ასეთი კარიერა. ადამიანი, რომელიც მიდის ნელ-ნელა იმისათვის, რომ ყველა ჯარისკაცს რომ უნდა გახდეს გენერალი, ეს ძალიან აუცილებელია, იმიტომ რომ ადამიანი თუ იმას გადაწყვეტს, რომ არა, მე ცხოვრებაში დავრჩები მხოლოდ თქვათ აი რა ქვია იმას ქვეითად, აი რაღაც ჯარი რიგითად და რა ვიცი, უბრალოდ ხო, განვითარება, კი ბატონო, ხო და ადამიანი, რომელიც ამას იტყვის, რომ არა, მე არ მინდა, იცი რა, აი არანაირად არ მჭირდება მე გენერლობა, რატომაც არ მჭირდება, ნებისმიერი ადამიანი რო იბადება ადამიანი როგორც იბადება ჩვილობის ასაკში ხო არ არჩება მუდმივად ჩვილი მერე იზრდება ხო ნელ-ნელა ფეხი სიარულს იწყებს, საუბარს იწყებს, თავისი დამოუკიდებლად ჭამას იწყებს, დამოუკიდებლად მერე აზროვნებას იწყებს, მას უკვე პრეტენზიები აქვს უკვე, იმიტომ რომ რაღაც საჭმელი არ მოეწონა სიტყვაზე და ის გამოხატავს თავის ცუდ განწყობას თუ არ მოეწონა და ასე შემდეგ. ხო, რა თქმა უნდა და მერე უკვე რა თქმა უნდა ეს მერე უკვე კულტურაშიაც გადადის და ის უკვე მერე ტრადიციებსაც სწავლობს, ხო, იმიტომ რომ რა გარემოშიაც იზრდება ის და თუ კი ამ ადამიანს უნდა რომ ასაკობრივად გაიზარდოს, კი არ უნდა, ასაკობრივად იზრდება, ხო? მერე ის უკვე ასაკის და მიხედვით ის თავის გონებაში აყალიბებს რაღაცა აზრებს, მას რა უნდა რომ გახდეს. პატარა ბავშვიც კი იმას ფიქრობს, აი რა უნდა გამოხვიდე რომ ეკითხები, ის გეტყვის ან ექიმი, ან მფრინავი, ან თქვათ პოლიციელი, ან ტაქსის მძღოლი, რა ვიცი მე რაღაცას, ხო, თავისი აზროვნება აქვს და რა არის ჟურნალისტისთვის გამოცდილება. ხო და ვიტყვი და ადამიანი რომელიც აი ამას ფიქრობს ხო აი რომ მას ეს უნდა გამოვიდეს, ესე იგი ის თავიდანვე იბრძვის და იღწვის იმისთვის რომ ის რაღაცად უნდა შედგეს. ის ხო არ დარჩება ადამიანი რომელსაც გონება არ განუვითარდება იმას ვეძახით გონება შეზღუდულს ხო ასე არის არა და ესე იგი იმისგან რაღაცა არასრულფასოვანი ადამიანია ხო ხო და ადვილად ექცევა რა თქმა უნდა და ამიტომ ადამიანი უნდა ცდილობდეს კი ბატონო რომ ყველა ჯარისკაცი ფიქრობს გენერლობაზე ვისაც ნორმალური აზროვნება აქვს და მაგრამ გენერლობას როგორ უნდა მიაღწიო
პატიოს ნაყიდი დიპლომით, მაგისგან გენერალი ვერ დადგება. Რაღაც აი ასე ახტომით, იმიტომ რომ მან თავისი სული გაყიდა, თავისი გონება გაყიდა რაღაცა მილიარდებში თუ 30 ვერცხლში. ესე იგი ის კარგი გენერალი ვერ დადგება. ხო, ესე იგი ის მტრად მოეკიდება ქვეყანას. და ასე შემდეგ და მალევე ჩამოსრიალდება, იმიტომ რომ ამ ქვეყნიდან არავის არაფერი არ მიაქვს 4 ფიცრის გარდა. ხო და ადამიანმა უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ მე მივაღწიო გენერლობას პატიოსანი შრომით, ჩემი გონებრივი განვითარებით და ჩემი, რა თქმა უნდა, ჩემი გულწრფელობით. მე დაწყებული მაქვს ჟურნალისტიკა ნაბიჯ მართლა და მე რომ ვთქვათ, თუნდაც პატარა ასაკში მე ვქვა განყოფილების რედაქტორი, მე ვიყავი ჩვეულებრივ ჟურნალისტი. მე ახლაც რომ მეკითხებიან, მე მეცინება რომ აი ვთქვათ აი ამისი ხელმძღვანელი არა, მე ვარ ჟურნალისტი კეთი სესიაშვილი, იმიტომ რომ ჩემთვის ეს პროფესიაა მნიშვნელოვანი და არა მთავარი რედაქტორობა და ასე შემდეგ. ეს უბრალოდ მოიტანა ცხოვრებამ, რომ მე გავხდი აი ამისი შემოქმედი და მე რაღაცას ხელმძღვანელობ. თორემ მე ჟურნალისტი ვარ. და მე ჟურნალისტად ვრჩები და ჟურნალისტად მოვკვდები. არც ერთ შემთხვევაში მე არ გარდავიცვლები, აუ ეს იყო აი ამისი პრეზიდენტი. არაფრის პრეზიდენტიც არ ვიყავი. მე ჩემი ხალხისთვის ვარ ჟურნალისტი და ჩემში ჟურნალისტი კეთი სესიაშვილი ზის, ისევე როგორც ჟურნალისტობამდე უბრალოდ მოქალაქე ხალხზე შეყვარებული, სამშობლოზე შეყვარებული კეთი სესიაშვილი ზის და ამიტომ ცხოვრებაში არასოდეს არ გამიყიდია ჩემი სული მართლა გულწრფელად აი პირდაპირ ეთერში ვარ და თუ ვინმეს არა მარტო 30 წლიანი მეტი გენაცვალე აუცილებლად მეტი ჯერ დავიწყებ მე-5 კლასიდან იმიტომ რომ მე მე-5 კლასიდან ავიდგე ჟურნალისტიკაში ფეხი ისევე როგორც თეატრალურ სამყაროში მაგრამ მე უკვე რასაც პროფესიონალიზმი ქვია და მე უკვე დიპლომიანი ჟურნალისტი ვიყავი ეს უკვე 88 წლიდან არის და 88 წლიდან დღემდე რამდენი წელიც არის, მოდი ეს 30 წელი გამოდის, ხო დიპლომიანი 31 წელი და თუ მე-5 კლასიდან დავიწყებ, მაშინ ცოტა უფრო მეტი გამოდის. ასე რომ მე მე-5 კლასიდან აი ამასაც ვიტყვი წერან გამოჩერე და მე ძალიან მინდა რომ ვთქვა, იმიტომ რომ ბიძაჩემ ჯარჯი ფხოველს მიუხედავად იმისა, რომ ის გარდაცვლილია, მე აუცილებლად ზეცაში მინდა რომ მადლობა ვუთხრა. იმისათვის რომ ყველა იყო წინააღმდეგი დედაჩემს ექიმი უნდოდა რომ ყოფილიყავი თანაც ყელყურის რატომღაც არ ვიცი მამაჩემს უნდოდა რომ ყოფილიყავი თარჯიმანი იმიტომ რომ გერმანული ძალიან კარგად ვიცოდი გერმანული ისე ვიცოდი როგორც ქართული და მე ჯერ კიდევ სკოლის პერიოდში ორიგინალში ვკითხულობდი მადლობა მინდა ვუთხრა მერი ძიძინაშვილს ჩემს პედაგოგს რომელმაც შემაყვარა თუმცა დედაჩემმა შემაყვარა გერმანული ენა ნათელად სიგროშვილმა ზეცაში არის ისიც და მამაჩემს უნდოდა რომ თარჯიმანი ყოფილიყავი მამაჩემი ზეცაშია და მე თარჯიმნობა და მერი ძიძინაშვილსაც ეგონა რომ მე აუცილებლად გერმანულზე უცხო ენას გავუყვებოდი მაგრამ ასე არ გამოვიდა მე ალბათ გენეტიკურად ლექსებს რომ წერდი აი ეს გენეტიკური ხაზი რომ იყო ნორჩილენინელში გამომიქვეყნეს და სკოლაში იყო ზეიმი, როდესაც რედაქციიდან წერილი მოვიდა, რომ ამადამ სკოლის მოსწავლე ქეთევან სესიაშვილი აუცილებლად უნდა მივიდეს რედაქციაში ამადამ დღეს, ამადამ საათზე, ნორჩილენინელის რედაქციაში, იმიტომ რომ და საპატიოდ იყო ჩადებული გაზეთის ის ნომერი, სადაც ჩემი პირველი ლექსი დაიბეჭდა და სკოლაში მე გამომაცხადეს, რომ აი როგორი ჭკვიანი გოგო ყოფილვარ მაშინ გაზეთში დაბეჭდვა, ეს ძალიან დიდი რამე იყო და აი ეს მომენტი გახდა სწორედ ის სტიმული ჩემთვის, რომ მე მომეწონა რომ გაზეთში ამოვიკითხე ჩემი გვარსახელი და მე დავიწყე რაღაცების წერა. ნუ ლექსებს ისედაც განვაგრძობდი და ჩემი პირველი მასწავლებლები რედაქციაში იყვნენ მარგო თომაძე და ქალბატონი მარგო თომაძე, მისი სული აცხონოს ღმერთმა და ვლადიმერ ასლამაზიშვილი, ნორჩილენინელის მაშინდელი რედაქტორი. იმის შემდეგ ჟურნალი პიონერია, ჟურნალი პიონერის შემდეგ არის აღკომი, ეს უკვე მაშინ ახალგაზრდა კომუნისტი ერქვა კი, მე მაშინ ვიყავი მე-9 კლასში, ანუ მე-9 კლასიდან უკვე აღკომში ვარ და აი ამის შემდეგ უკვე მოდის სახალხო განათლება და შემდეგ სხვადასხვა გაზეთები, მადლობელი ვარ
ყველა ჩემი რედაქტორის, ყველა აბსოლუტურად იმ უფროსი კოლეგის, რომელთაც კოლეგად მიმიჩნიეს და პატარა გოგოს ბევრი რამ მანდეს და ბიძა ჩემი ჯარჯი ფხოველი დამიდგა გვერდში, მაშინ იყო კიდევ სხვა გაზეთები, ლიტერატურული საქართველოს ჟურნალი, ცისკარი და ასე შემდეგ. ახალი ვერსია მერე მოდის, ეს მოგვიანებითი პერიოდია, ეს უკვე დიდი გოგო ვიყავი უკვე საკმარისად, 2001 წელია ეგ და ჯარჯი ფხოველი სხვათა შორის თვითონ მიქონდა ჩემი ნაწერები და აქვეყნებდა ჟურნალი ესა გაზეთ ლიტერატურულ საქართველოში არა მარტო ჩემს პოეზიასა და ვთქვათ იმ ჩემს მოთხრობებს რომელსაც წერდი არამედ ჩემს კრიტიკულ წერილებსაც ჩემს თვალსაზრისსაც და კრიტიკულ განყოფილებაში იბეჭდებოდა ჟურნალ ცისკარში მაგალითად დაიბეჭდა ჩემი ესეთი ნაწერი რომელიც შეეხებოდა შუშანიკსა და ვარსკენს მაშინ ვიყავი მერვე კლასში როდესაც მე ეს დავწერე ამაზე ახლა დროს აღარ წავართმევ ჩემს მაყურებას არ დავღლი მაგრამ მაშინვე ალბათ კოჭებშივე მეტყობოდა რომ მე მთლად ესეთი მონამორჩილი ვინმე არ დავდგებოდი მე ჩემი შეხედულებები მქონდა ყველაფერზე და ჩემს აზრს გამოვხატავდი. მენია მანამდე სანამ მოვიდოდი და ესე დავახურდებოდი და დამეგობრდებოდით ხო და გავხდებოდი თითოეულ თანამშრომლები, თანამებრძოლები შეიძლება ითქვას ხო? მე ბევრი მსმენია შენს შესახებ როგორც პრინციპულ ადამიანზე. ხო, რა კაია. ხო, არა, ეს აბსოლუტურად ყოველგვარი პირფერობის გარეშე, იმიტომ რომ მქონდა ამის შესაძლებლობა მცოდნოდა ეს, რომ შენთვის მთავარი იყო სიმართლე და სიმართლის მსახურება. კი ბატონო. და ბევრ სხვათა შორის ამ სიმართლის მებრძოლობა და ობიექტივიზმი, ხო, რომელიც დღემდე მოყვება, არის ალბათ ბევრი პრობლემების, რომელიც შენ გადაიტანე ჟურნალისტურ აი ამ გამოძიების სფეროში, აი 30 წლიანი თითქმის და უფრო მეტიც მოღვაწეობის გამო, ხო? ბევრი პრობლემა იყო, რომელიც უკავშირდებოდა უშუალოდ შენს საქმიანობას, შენს ჟურნალისტურ საქმიანობას. Თეთრი მე მინდა ამის შესახებ ბევრმა არ იცის და მე მინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება და ჩვენს ტელემაყურებელს მინდა უთხრა სოციალური ქსელების მაყურებელს ქალბატონი კეთევანი ქალბატონი არ გინდა კეთი ხო კეთი სესიაშვილი არის ჟურნალ პრეს პრემიერის ყოფილი მთავარი რედაქტორი და პრეს პრემიერის რომელმაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ და გადაცემის სათავეშიც ვთქვი მე დასაწყისში ჩვენი გადაცემის რომ ამ ჟურნალმა როგორც ჟურნალისტური გამოძიების პიონერმა ასე ვთქვათ ხო შექმნა და ბევრი კვალი დაატყო პრესას მათ შორის ბეჭდით მედიას მინდა ვთქვა და ამაში შენი წვლილი არის ძალიან დიდი კეთი და საბოლოოდ ისე მოხდა რომ ამ 3 წლიანი მოღვაწეობის პერიოდში 2002-2005 წლებში ხო და სხვათა შორის 2002 წელი იყო როდესაც ჩვენ პირველად გავიცანით ერთმანეთს ზუგდიდში მოხდა ინტერვიუ რო ავიღე ხო ინტერვიუ ხო ერთადერთი ინტერვიუ მაქვს მიცემული სამხედრო კონტრდაზვერვის მაღალჩინოსანი გახდათ მაშინ სამეგრელო ზემოსვანეთის ხო ისიც ძალიან სიტყვა ძუნწი ვიყავი მაშინ და ქალბატონმა კეთევანმა მოახერხა რომ აიღო ეს ინტერვიუ ჩემგან ეს ხდებოდა დაახლოებით მაშინ როდესაც გაიხსნა ზვიადგამსახურდიას მონუმენტი ძეგლი ზუგდიდში ხო მაგრამ ეს ისე კეთი მე მინდა აი ორიოდ შეიძლება რამდენი ხანიც დაგჭირდება ვისაუბროთ აი ამ თემაზე და ჟურნალისტურ გამოძიებაზე უშუალოდ უკვე აი ამ მიმართულებაზე, ძირითად მიმართულებაზე, რომელიც იქცა შენ თავარ მიმართულებად ჟურნალისტურ საქმიანობაში. ხო? მე რა მომართებ, ეცე აღარ ვისვენებ. ჩქარა მინდა რომ გიპასუხო. მეც ეგრე ვარ ხოლმე, როდესაც მე მიწევს საუბარი, უშუალოდ ჩემ თემატიკასთან დაკავშირებით. არის ძალიან საინტერესო. ხო და თუ შეიძლება, კი ბატონო. კომენტარი, პირდაპირ დავიკითხო თუ შენ არც იკითხე. არა, პირდაპირ წამიკითხე რა. ეს მაია ღმონტი. დია. ბატონო კეთი ბევრს ნიშნავს ეს ობიექტური ჟურნალისტიკა. და ერთი რამე მინდა გითხრათ, რამაც მართლა ამაფორია ერთი კვირის წინ
ირაკლის დოკვაძემ წერილობით მიმართა ქსნის კოლონიიდან ვარლამ გოლეთიანს. მიმართვა უფრო დალოცვას ჰყავდა. მე 13 წელი გახდით ემიგრაციაში და ვერაფრით წარმოვიდგენდი, რომ ეს ადამიანი, რომელიც სასამართლომ გაამართლა და 2015 წელს პროტესტი გამოხატა, ну ალბათ 2015. არა, მაგას ვიტყვით, კი ბატონო, ხო? შიმშილობით ისევ ციხეში გამოხატა შიმშილობით ისევ ციხეში ხავ. მხოლოდ იმიტომ რომ ზვიადისტი იყო შევარდნაძემ გააჭერინა და მიშამ ბიძინამ ციხეში დატოვეს. მაშინ როცა ზონდერები მელია და რუა გარეთ არიან, ეს ადამიანი არ არის ჯანმრთელი და არც ერთი ამნისტია მას არ შეხებია. უმორჩილესად ხოთ იქნებ დააყენოთ ეს საკითხი და მიღება გააკეთოთ საელჩოში, რომ პოლიტიკურების უფლებები ილახებაო. გავცე ხო პასუხი? რა თქმა უნდა. ძელი ის არის, მაგრამ კითხვა არ არის. დიდი მადლობა ქალბატონმა იაღლონს, ძალიან დიდი ემიგრაციაში ვარო, ხო თქვა? ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაია, ასე ემიგრაციიდან რომ ну საქართველოს ფარგლებს გარეთ ხარ, ჯერ ერთი ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლებინოთ მან სამშობლოს მოწყვეტილებს აი ეს ყოფა, რაც თქვათ ემიგრანტებს აქვს და მალე დაბრუნებულიყავით სამშობლოში, თქვენ სამშობლოში, თქვენს მიწაზე. მეორეც ძალიან დიდი მადლობა ირაკლი დოკვაძის თემას რომ შეეხეთ, იმიტომ რომ ეს თემა არის ჩვენი ტელევიზიის ძალიან მტკივნეული თემა. ირაკლი დოკვაძეს თქვენ წარმოიდგინეთ რომ მე ფიზიკურად არ ვიცნობ, მაგრამ ირაკლი დოკვაძე უკვე ჩემი ოჯახის, ჩვენი ოჯახის და ჩვენი ტელევიზიის დედმამიშვილი გახდა, ასე რომ ვთქვათ, და ჩვენია. ქალბატონი ლეილა რომ გარდაიცვალა ირაკლის დედა, ბოლო სიტყვები იყო ჩვენთვის დატოვებული. ქეთი მიმიხედე ირაკლის. ნათელში ამყოფოს ლეილა ქრისტინეს სული უფალმა და ღმერთმა ქნას რომ ირაკლი ძალიან მალე გამოვიდეს ციხიდან. თითქმის ყოველდღიურად ჩვენ ირაკლის აქვს ჩვენთან კონტაქტი, ჩვენ მივდივართ მასთან ვიდეო პაემნებზე. ირაკლი ითხოვს რომ მე მას შევხვდე ციხეზე, რომ ყველაფერი მითხრას, მაგრამ მე იუსტიციის სამინისტრო ბლოკავს, არ ბლოკავს თანხმობა მითხრა 2 წლის წინათ, მაგრამ იმის შემდეგ ზუსტად როდესაც თანხმობა მივიღე და უნდა შევსულიყავი ციხეზე ოფიციალურად ჩაწერით, კამერით უნდა შევსულიყავი, უარი არ მითხრეს, დაიწყო каранტინი. ეს რაღაცა საშინელი რაღაც პანდემია თუ ეპიდემია თუ რაღაცა უბედურება, აი ეს გაჩნდა, რომელიც აღარ დასრულდა. მე მაინტერესებს, მე აუცილებლად უნდა დავაყენო ეს საკითხი, რომ სხვა ჟურნალისტებს, რომ ეგრეთ წოდებულ ჟურნალისტებს, როდესაც ნიკა რურუ არ არის, ნიკა მელია ციხეში იყო და ალბათ გიორგი რურუას შემთხვევაშიც ამ ჟურნალისტებიც და პოლიტიკოსებიც რატომღაც თავს დებდნენ, რომ მე მას შევდივარ და როგორც თბილისელს ვესაუბრები, აი ჩვენ ჩავწერეთ და ასე ვქენი და რაღაცა სიუჟეტებს უჩვენებენ. მე რატო არ შემიშვეს ირაკლი დოკვაძესთან, მაშინ როდესაც პატიმარი ირაკლი დოკვაძე ითხოვდა ჟურნალისტ ქეთი სესიაშვილთან შეხვედრას. არაფრით არ მომცეს მაგის საშუალება, როგორ იმათ თუ არ შექონდათ რაღაცა ეს საშინელი ვირუსი, მე შევიტანდი მაინცა და მაინც ამ დროს სრულიად ჯანმრთელი ვარ. ესე იგი, აქ შერჩევითობაც აქვს, ხო? შერჩევითი სამართალია, ასე რომ ვთქვა და შერჩევითი დამოკიდებულება. იმიტომ რომ ქეთი სესიაშვილი არასოდეს არ გახდა ვინმეს მონა და მოსყიდული. მაპატიოს სულ ყველამ, ვინც ამ სიტყვებს გაიგებს, თავის თავზე ვინც მიიღებს მიიღოს. მე ყოველ შემთხვევაში ძალიან თამამად ვიტყვი რომ მე არასოდეს არ გავხდები არავის მონა, თუნდაც ირაკლი დოკვაძესთან შეხვედრის სანაცვლოდ. მაგრამ კატეგორიულად მოვითხოვ რომ მე შემიშვან ირაკლი დოკვაძესთან. რაც შეეხება იმას ჩვენ ვამზადებთ უკვე ალბათ ადვოკატიც მოამზადებს, არ ვიცი, ჩვენი ტელევიზია მუდმივად მუშაობს ირაკლი დოკვაძეზე. ყოველდღიურად ირაკლი დოკვაძის საკითხი არის გადაცემაზე მიდის ირაკლი დოკვაძესთან დაკავშირებით. მართალია ზოგიერთი ძველი ჩანაწერია, მაგრამ ის იმას ვადა არ გასდის. ირაკლი დოკვაძე რომ უდანაშაულოდ ზის და იმისათვის ზის რომ მან ხელი არ მოაწერა შეწყალებას იმის თაობაზე რომ
ირაკლი დოკვაძე შეიწყალებდნენ თუ კი ის აღიარებით ჩვენებას მიცემდა ყოველ შემთხვევაში ნაწილობრივ აღიარებას მაინც იმაში რაც მას არ დაუშავებია ესე იგი რა გამოდის ირაკლი დოკვაძემ თავისი სიცოცხლე გაწირა და თავისი ცხოვრება გაწირა და შეწირა თავის სამშობლოს იმისათვის რომ თვითონ რომ ხელი მოაწეროს რაღაცას ესე იგი გამოდის რომ ზვიად გამსახურდიას დანაშაულსაც აღიარებს და მაშინ როდესაც ზვიად გამსახურდია იყო საქართველოს და არის დღემდე რჩება საქართველოს უერთგულესი პრეზიდენტი საქართველოს მოყვარული პრეზიდენტი და მასთან ერთად ირაკლი დოკვაძე რომელიც სწორედ აი ამ ერთგულებას ეწირება ჩვენ საზოგადოებამ ყველამ ერთად უნდა ამოვიღოთ ხმა მადლობა ქალბატონო მაია იგივე თქვენ შეგიძლიათ ამოიღოთ ხმა და ყველა ემიგრანტს ყველა ქართველს ვისაც გული ქართულად უძგერს ვალდებულია რომ ტელეკომპანია PKTV-ს აი ამ მიმართულებას ასე რომ ვთქვათ აი ამ ბრძოლას მხარში ამოუდგება რომ ჩვენ დავიწყოთ თუნდაც ის აქციები დავიწყოთ ირაკლი დოკვაძის პატიმრობიდან ყოლობიდან მძევლობიდან დახსნის თაობაზე და ირაკლისთან ერთად კიდევ სხვა ტყვე მძევალ პატიმართან დაკავშირებით როგორიც არის გიორგი ჩუკაიძე როგორიც არის გიორგი ჭელიძე და კიდევ უამრავი ახლა ყველას ვერ ჩამოვთვლი მაპატიო ზოგიერთი სახელი ამ წუთას დამოვიწყდა მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ისინი ჩვენი ბიჭები არიან ჯანმრთელი ბიჭები არიან ვიღაცა LGBT-ებს თუ რაღაცა ჯანდაბებს გამოსვლა უნდათ იმისათვის რომ თავიანთი უფლებები დაიცვან და თურმე ჩვენი ხელისუფლება ვალდებულია რომ აი ამ ჭყალებში საწყალ ადამიანებს მხარში დაუდგეს იმისათვის რომ თურმე მათი უფლებები ილახება რაში ილახება მათი უფლებები და ირაკლი დოკვაძისა და სხვა დანარჩენი პატიმრების უფლება არ ილახება იმისათვის რომ უდანაშაულოდ ცხედან ამ ციხეში ამიტომ ძალიან დიდი მადლობა თქვენ აი ამ კითხვისთვის თუ აი ამ ინფორმაციისთვის რომელიც თქვენმე მომაწოდეთ და მომეცით იმის საშუალება რომ ხმა ასე ამომიღო ყველას ვთხოვ პირადად ჟურნალისტი კეთსესიაშვილი არა ჟურნალისტი კეთსესიაშვილი არა ტელეკომპანია PKTV და ის საზოგადოება რომელსაც ქვია ჟურნალისტები და იურისტები დემოკრატიისა და ადამიანის უფლებებისათვის რომელსაც ქვია მოძრაობა საქართველოს შვილები რომელსაც წარმოადგენენ თქვენი მონამორჩილი ბატონი კონსტანტინე პორჩხიძე და ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი ესენი უკვე ემზადებიან იმისათვის რომ დაიწყონ აი ეს აქციები. ხალხო დაგვიდექით მხარში. დაგვიდექით იმ მოთხოვნასთან დაკავშირებით რომ ძევლობიდან გათავისუფლდნენ ჩვენი სახსალამათი ბიჭები. ჩვენი არ ვიცი უკვე რამდენად სახსალამათი არიან ჯანმრთელობით, მაგრამ გონებრივად სახსალამათი ადამიანები. ირაკლი დოკვაძე პირადად ვიცი, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, არის თითქმის ყოველდღიურ კონტაქტზე ჩემთან და ეს ადამიანი არის საოპერაციო ადამიანი რომელსაც ამდენი წლის ტყვეობის მანძილზე მას შეერყა ბუნებრივია ჯანმრთელობა. ეს ის ადამიანია, რომელსაც ერთადერთი დედა გაყავდა დარჩენილი გარეთ, კი მე ღმერთმა თავისი შვილები და ყველანი კარგად უმყოფოს, ვინც ყავს, რაზეა საუბარი, მაგრამ ის ადამიანი, რომელიც მისთვის მთელ ცხოვრებას წარმოადგენდა, ერთადერთი დედა გაყავდა დარჩენილი და ის ადამიანიც გარდაეცვალა. მე კიდევ მაგაზედაც მაქვს ჩემი ეჭვები მაპატიოს უყოლამ ვინმე არ ჩათვალოს რომ მე რაღაცეებს ვიგონებ და ვაზვიადებ მაგრამ მე მაქვს ეჭვი რომ ლეილა დოკვაძე აი იმ აპარატზე შეერთებული რომ გარდაიცვალა ქალი ფილტვების ანთებით შეიყვანეს საავადმყოფოში კოვიდის გარეშე მას არანაირი კოვიდი და არანაირი ვირუსი არ ქონდა და ლეილა დოკვაძეს უცებ მე გარკვეული პერიოდის შემდეგ აღმოაჩნდა კოვიდი და ქალი აპარატზე შეერთებული გარდაიცვალა. მე ბოლო მისი ჩანაწერი მაქვს, ბოლო სიტყვები, როდესაც მას ტელეფონზე ჯერ კიდევ სანამ შეეძლო საუბარი დავუკავშირდი, როგორც იქნა ტელეფონი მიაწოდა, ერთ-ერთ ექიმს დავუკავშირდი და მან მიაწოდა, ის უბრალოდ ჩვენი თხოვნით იყო მასთან შესული საავადმყოფოში და მისი ბოლო ჩანაწერი მაქვს. მე ეს სიტყვები ერთი პერიოდი YouTube-ში მქონდა ატვირთული და ვატრიალებდი იმას, მაგრამ მე რატომღაც გამომიცხადეს, რომ ეს წამეშალა. ახლა ვინ გამომიცხადა და რატომ გამომიცხადა? ამას არცებითი მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მე სრულ საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ ლეილა დოკვაძე თავიდან მოიშორეს მხოლოდ იმის გამო, რომ ირაკლი დოკვაძეს
თუ მაშინ დედა ამას რომ ამობდით რომ დედა ელოდებოდა გარეთ მოხუცებული დედა ახლა დედაც აღარ ელოდება მაგრამ ველოდებით ჩვენ მისი ოჯახის წევრები ასე რომ ვთქვათ როგორც ირაკლი გვეუბნება ჩვენ ტელეკომპანია პეკატივის წარმომადგენლობა უშუალოდ აი ჩვენ ეს სამნი ქეთ სესიაშვილი ზაქარია როჭიკაშვილი კონსტანტინე ფორჩხიძე და მასთან ერთად თქვენ ქალბატონო მაია ღლონც მიმართავდა ყველას ვისაც მართლა გულწრფელად მიაჩნია რომ ირაკლი დოკვაძე უდანაშაულოდ იხდის სასჯელს იმ სასჯელს რომელიც არათუ არ ჩაუდენია თვითონაც არ იცის რა სასჯელია და ძალიან ბევრმა სხვათა შორის არ იცის რა რისთვის ბევრმა ისიც არ იცის რომ ირაკლი დოკვაძე ციხეშია და გაიგო ჩვენიდან ასე რომ ვიბრძოლოთ ირაკლი დოკვაძის და იმ ბიჭების გასათავისუფლებლად რომლებიც უდანაშაულოდ არიან ციხეში კი ბატონო ციხეში ჩაყრილები თორე პრაიდს ვიღაცა გამართავს და მე იმას ვიღაცა თავს დაესხმება მაპატიეთ და იმ ну ეს უკვე მე არ ვიცი მარაზმი მგონია ეს ყველაფერი და მათი არანაირი რა თქმა უნდა და ამაში ძალიან დიდი თანხები არის აღებული ალბათ ბევრი არც არის ჰომოსექსუალი მაგრამ იბრალებს იმისათვის რომ დღეს ადამიანშია და ფული ჭირდება და ამისათვის ის ვალდებულია მაგალითად ერთ-ერთმა ცნობილმა სახე მე ვთქვი რომ არ დავასახელებ გვარებს მეთქი და მე ამ ჩემს პირველ ჩვენებას მივყვები ერთ-ერთმა ცნობილმა სახემ ერთ-ერთი ტელევიზიიდან რატომღაც გადაწყვიტა რომ მოეყოლა საზოგადოებისათვის თავისი გულის ტკივილი თუ როგორ ავიწროებდა მას მამა თავის დროზე მამა კაცი ლაპარაკობს ამას რომელიც მუდმივად ქალის როლს ანსახიერებს რა რატომღაც მე არ ვიცი ახლა რამდენად მართალია რომ ეს ადამიანი ჰომოსექსუალია ეს მისი პრობლემა არის თუ არის და თუ ის ავადმყოფია მაგრამ იცი იმისათვის რომ ფული კონდეს და შენ ხელი მოაწერე რომ თავის დროზე როცა გადაგიხადეს ლობისტები არიან შენი ან ასე შემდეგ და ასეთი რაღაცა რომ იმისათვის რომ შენ გააგრძელო თქვათ სატელევიზიო მოღვაწეობა იქნება თუ ასე შემდეგ შენ სული გაცვალო აი ამ ფულში უკვე ვალდებული ხარ რომ შენ აი ეს გზა განაგრძო და ამიტომ რასაც დაგიწერენ შენ ის უნდა თქვა აი ეს არის მედია ერთგვარი ტერორი მედიის წარმომადგენლებზე კიდევ ვიმეორებ ზოგიერთი სულ არ არის ჟურნალისტი მაგრამ სულ ყველამ რომ მოირგო ტელევიზია მხრებზე განა ტელევიზიას მოერგო ტელევიზია მოირგო ჩასაცმელივით ხო აი ამიტომაც არა ჟურნალისტმა და არა სპეციალისტმა გადაწყვიტა რომ მან თურმე კაი ყოფილა ეს თამაში ჟურნალისტები მოირგეს იმიტომ რომ მედიის მფლობელები დღეს მე საქართველოზე მაქვს ლაპარაკი არ მაქვს კიდევ მეორე მე თავიდანვე ვთქვი არ მაქვს საუბარი სხვა ქვეყნის მედია საშუალებებზე მე ის ნაკლებად მაინტერესებს მე ჩემი საქართველოს ბედი მაღელვებს როდესაც საქართველოში ერთ პატარა საქართველოში არის სადღაც 400 თუ 500-მდე მარტო ტელევიზია ეს ინტერნეტ ტელევიზია იქნება ისე ტელევიზია თუ ასე ტელევიზია ხო არა მეტი არის ალბათ 300 რაღაც არის მე მგონი არ ვიცი შეიძლება მეშლება მართლა არ ვიცი და ნამდვილად არანაირი სურვილი არ მაქვს ახლა ჩამოვყვე რამდენი ტელევიზია თუ ეს ჩემ საგამოძიებო მომენტში შევა რომ მე ესენი უნდა დავთვალო მაშინ დავთვლი და ახლა ნამდვილად არ მაქვს მაგის სურვილი ყველას გაგვიმარჯოს ჩვენ გზაზე ვინც რას წარმოვადგენთ მაგრამ როდესაც ამდენ ტელევიზიაში მხოლოდ რაღაცა 2-3 კინკილა მედია საშუალება ცდილობს რომ იყოს მართალი ობიექტური ძალიან დიდი მადლობელი ვარ იმისათვის რომ თუნდაც ის სამი მედია საშუალება მე პირობითად ვიცახი ამ სამიდან მე ვიცი რომ შეიძლება ითქვას პირველ ადგილზე ვდგევარ იმისათვის რომ მე მართალი ვარ მე დანარჩენს არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ ყველამ თავის გულში ჩაიხედოს და თქვას რამდენად თავის სინდისთან არის მართალი. მე პირადად ჩემს სინდისთან ვარ მართალი. იმიტომაც ვიხვეწები მუდმივად რომ ამდენი მაყურებელი რო ყავს მარტო YouTube-ზე შედით ხალხო და ნახეთ 2 მილიონამდე ნახვა არის საარქივო ჰოსტინგის. მაშინ როდესაც თუნდაც აი ამ ტერორის გამო იმისათვის რომ ქეთის სესიაშვილს ვერ შეაცვლევინეს მიმართულება
350 გადაცემა გამიტეხეს მე ჰოსტინგი YouTube-ის ერთ-ერთი ჰოსტინგი, რომელსაც ერქვა PKTV და გამიტეხეს და 350 გადაცემა მთლიანად წაშალეს. ვერ აღვადგინებ. დაგარბიეს კიდევ. კი, რა თქმა უნდა და ამას ალბათ კი, რა თქმა უნდა და ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ. მე პრესპრემიერიც აი ესე დავალაგე და აუცილებლად ვისაუბრებთ ამაზე და ეს არის რა ქვია, რაც შეეხება აი ახლა იმის შემდეგ არის PKTV 2, youtube.com, PKTV 2. ჩვენი ჰოსტინგი შედით და საჯაროა ინფორმაციები. ნახეთ ყველა გადაცემა, რისი სურვილიც გაქვთ და წაიკითხეთ, უბრალოდ ნახეთ ის მაყურებელთა ოდენობა. თქვენ დალოცვილებო, მე ტელეკომპანია PKTV არავის არ მივყიდე. მე ჩემი სიამოვნებისთვის კი არ ვაკეთებ ამ ტელევიზიას. მე კი არ მიხარია რომ დღე და ღამე მე მონტაჟეც მე ვარ. ჩემი მეუღლე და კონსტანტინე ხან ოპერატორები არიან, ხან გადაცემის სამყაროები. მე ამასაც გულწრფელად ვამბობ. იმიტომ კი არა ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ შენაჭირვებულო, თუ ასეთი პრობლემები გაქვს მატერიალური და თუ ლარებს ითხოვო, თითო ლარს ითხოვო, რა აღაგე ტელევიზორები წადი დაიძინე სახში დაწექიო. შეიძლება ესეც თქვას, მაგრამ მე მინდა ვუთხრა რომ ვიღაცამ სიმართლე უნდა თქვა. მე ავიღე უფლის წყალობით, ალბათ, არ ვიცი უფალმა მომცა ეს ჯვარი თუ ჩემით ავიღე ეს ჯვარი მე ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენმა ოჯახმა თუ რამე საშუალება გქონდა ყველაფერი აბსოლუტურად დათმო და ჩადო ამ ტელევიზიაში, იმიტომ რომ თქვენამდე მოსულიყო სიმართლე, მართალ სიტყვაში ჩადო ის რაც ჩავდეთ მთლიანად თუნდაც ჩვენი საცხოვრებელი სახლი. და მე ამას ვინმეს კი არ ვეუბნები არიქა ეს რატო გავაკეთე. ეს იმიტომ გავაკეთე რომ სხვანაირად ჩვენ აი როგორც აი ამ პრეს პრემიერს არ შეეძლო PKTV არის პრეს პრემიერის გაგრძელება. ამისი ტიპის ცალია ასე რომ ალბათ ამაზე ჩვენ მეორე ბლოკში ვისაუბრებთ. ბატონო კეთება, მე მინდა ჩვენი PKTV-ის მაყურებლისათვის გამოვაცხადო რეკლამა რეკლამა და დავბრუნდებით მეორე ბლოკში.